დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენს ბექ ვოკალს. Ძალიან დიდი მადლობა ბავშვები. უჩა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შენ ბენდთან ერთად. მაგრამ ვინ მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ? ან რეგისმეთ. მიუხედავად იმისა რომ ამ სიმღერის ყოველ იძულებით მოსმენაზე ჩემი ცხოვრების სამი წუთი მაკლდება, იმდენად არ მიყვარს ეს სიმღერა. ცნაური. ხო, აი ხვდები ახლა როგორ ავირიე რაღაცა ის დამემართა. კარგი იყო. სალომე არაჩვეულებრივად შეასრულე, რაც შეგეძლო. შენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, ხო იცი, მე პირდაპირ ვარ ხოლმე კულისებში უფრო მეც გეტყვი. ამ შემთხვევაში უფრო გიორგისთან მექნებოდა ასეთი შენიშნა, შენი პირველი გამოსვლა დღეს რითიც გახსენე შოუ. არ უნდა უ ბაქიდან შენზე მაგრა შემიძლია უს გაკეთება. ის გაცილებით ნამდვილი როკი იყო და ენერგეტიკა ჟანრში. ეხა ევროპა და ლეცეპელინი და დიფარფლი შემიდარე ეხა. ხო და გამარჯობა გაზაფხულო. რვა. რვა ქობა. ია. ძალიან რთული სიმღერაა ეს საერთოდ, მაგრამ დღეს ცოტა იყოს გიორგი, ძალიან კარგად შეერდი შენ სალომე. ცოტა შებოჭილი იყავი რაღაც ამ ჟანრში. გამანები თავი ერთი. ولم تავის თავს მიხედოს 9 ხოლა მე სერიოზულად გეუბნებით მე დავიბენი რა დავიბენი ვინ არის უკვე ზოგჯერ და ვინ ვის პატის ცემს ასე თქვა ასე რომ ეს გოგონა თუ ამდენ შეძლებდა და თუ ამდენს გააკეთებდა და ეს მეგობარი ასე თუ დაეხმარებოდა დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ათიკულა. დიდი მადლობა. თეონა. მე ვთვლივ მე რაღაცა кошмарს ველოდი მართალი გითხრათ იმიტომ რომ ნუ როკის შეხოხთებით რა ანდრის ვეთახმები და ეს სიმღერა არის ჩემი ტრაგედია ბავშვობიდან არის სამი სიმღერა რომელზედაც მაგ ალერგია არის voyage voyage Sam Brown's you better stop და ევროპის final countdown status quo gara isa armina egara ara alergia da maqris ar memarteba amaze martla maqris magram imdenat salome ragatsa chamovida am sado mazokhistur naryatshi dadga sarevi iqo magrat aigo mikrofoni da chazakha zan ai chemi twalta khedvit iqo ai absoluturat tav dajerebuli აბსოლუტურად სცენიური და მე აი ეს შესრულება ვიბრაციების და რაღაცების გარეშე ბევრად მირჩევნია იმ ესტრადულ ელემენტს, რასაც მე ვერ ვიტან როკენროლში. თეონა კონტრიძე დღეს ამ დუეტს უწერს 10. მეორე 10. გოდიში რომელ როკენროლს ვერ უწერთ არც. აი ესპანური მელიზმებით რო სრულდება ხოლმე. უკან არ დაუბრუნდე ცოტა. აი ზურა რა სინატურებში ვერ აკენწლეს დღეს ჩემთვის აკენწლეს რა. მოდი ჯანგა. ესენიერი როკული აკენწლა გამოგივიდა.